ოხეს მანიაჩკა ორკები ოკეანის ყველაზე დედამოთხლეშილი მტაცებელია. ორკები თავს ესხიმიან თეთრ ზვიგენებს. ისინი ატრიალებენ ზვიგენს ზურგზე, ორკა შუაგულიდან ხრიტავს ზვიგენს და ჭამს მხოლოდ ზვიგენის ღვიძლს. ეს წყლის მანიაკი ორკები აწამებენ ფუფულას, სელაპებს. მოკლედ სელაპით თამაშობენ, კუდით აგდებენ 15 მეტრის სიმაღლეზე და ესვრიან ერთმანეთს იქამდე სანამ არ მიაცხონებულებენ. როცა პინგვინები აისბერგზე ისვენებენ, ორკების მანიაჩკა ბანდა ერთად იკრიბება, ტალღებს ქმნიან, რომ პინგვინი წყალში ჩააგდონ. მას არ შეჭამენ მეგობრებო. აცდიან ღუღულა პინგვინს, ისევ ავიდეს ყინულზე და კვლავ ტყლუმფ და წყალში აგდებენ. მაგრამ ყველაზე სასტიკი ის არის, რასაც ისინი დედა ვეშაპებს და მათ შვილებს უკეთებენ. ორკები ერთიანდებიან და საათობით მისდევენ ვეშაპს, რომ ძალა გამოაცალონ. და როცა დედა ვეღარ იცავს შვილს, ორკები მის შვილს დედის თვალწინ ჭამენ. დეიხსომე შვილიქ, ლამაზ სხეულში ლამაზი სული არაა. მპუ კათ.